ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე უბრალოდ ჯერ ამ პლეზე მე დროს გადავიღებ ჯარისკაცის ცხოვრების პირველ სერიას, იმედია ჩემ არხზე ახალი სერიალი მოგეწონებათ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა, სანამ ვიდეოზე გადავალთ. შეგახსენებთ რომ ავედით 100 გამომწერზე და ყველასა და დიდ მადლობას გიხდით. სპეშიალ ვიდეო გადაღებული მაქვს, ძალიან მალე დაიდება, რომელიც ჩემ მეგობართან ერთად გადავიღე, რომელიც ამ სერიალშიც არის, სხვა სერიალშიც არის და მომავალ ვიდეოებშიც ხშირად შეგხვდებათ. ეხლა კი შევუდგეთ ვიდეოს. გათენდა. რომელი საათია? 9:15 წუთია. არ ვაგვიანებ სკოლაში. ავდგეთ, მოდი დროა. საჭმელი ვჭამოთ, ჩანთა ავიღოთ. საჭმელი აგერ მქონია. თუმცა ეს ძველია და არ ვარგა. ჩავიდეთ დაბლა. დე გამარჯობა, დილამშვიდობისა, როგორ ხარ? და მეც არა მუშაობს, კარგად მეძინა, გამოძინებული ვარ სკოლაშიც, არ ვაგვიანებ, შემიძლია თავისუფლად ვჭამო საჭმელი. ოპა, ბურგერები. იე! მაგრამ არ მშია. მოდი ყველას ავიღებ და სკოლაში წავიღებ. ჩემ მეგობარს გავნაწილებ. კარგი დე, წავალ ეხლა სკოლაში. აბა შენიც. კი ბატონო, მიმაქ. კარგად, კარგად. ვა, ეს რა არის? სახელი გელა, გვარი ჩხეიძე, ცოლმა სახლიდან გთხოვთ დამეხმარე, მინდა მქონდეს ნორმალური ცხოვრება, გთხოვთ. ეს ვიღაცა მიგდებულია. დე, ეს აქედან მოაშორე, მახინჯია ვიღაცა. აი, წავიდე სკოლაში მე. სკოლაშიც მივედი. ოხ, ეს დამპალი სკოლა. როდის დავამთავრებ სკოლას? მე 12 კლასში ვარ უკვე. შევიდეთ კლასში. ვა, არავინ არაა კლასში. საინტერესოა. კაი, დავჯები ჩემ ადგილას და ველოდები მოსწავლეებს და მასწავლებელს. იმედია ვინმე მაინც გამოჩნდება. იმედია დღეს ზორა მოვა. და დღეს მგონი მარტო მათემატიკა გვაქვს და ეგ მასწავლებელი ჩვენი დამრიგებელია და ტვინს წაგვიღებს დღეს ეხლა. ვა, ზურას ყვირილი ისმის. ზურა! ზურა, გამარჯობა, როგორ ხარ? ჩაგა ხელი. რატო დააგვიანე? პრინციპში არ დაგიგვიანებია, მაგრამ რატო მოდი ასე ადრე? იადა გვიან. ო, ეგ გელა მე ჩემ ხვდა. სახლის წინ იჯდა. რა უნდოდა ხო ვერ გევიგე. აუ, დღეს მათემატიკა გვაქვს მთელი გაკვეთილები და ეგ დამრიგებელი წაიღებს ეხლა ტვინს. მოდი საჭმელი მოვიტანე სკოლაში გაგინაწილებ ბურგერს. აიღე. ჭამე, გემრიელი ბურგერია დედაჩემმა გამოაცხო. კაი ხელი აქვს დედაჩემს. უბრალოდ ცოტა ლიმონი აქვს დამატებული სიმჟავისთვის. კარგი. ოპა, ზარი დაირეკა. ძლივს. ო, ეგ მელოტი კაცი. <laughs> ზარი დაირეკა, ეხლა მასწავლებელი ჩემოვარდება გიჟივით. ძოხები ჩვენს ეთქვა? ეს უნამუსო მასწავლებელი. დაჯექ, დაჯექი. არ დაგინახოს. ვა, გამარჯობა თმას, დილამშვიდობისა. გამარჯობა, ბავშვებო, მარტო ორი ბავშვი ხართ? კი, მარტო ორი ბავშვი ვართ. დანარჩენები არ მოვიდნენ. ალბათ. ზურა დაგვერხა. დაჯექ სკამზე. ვითომ ვერ დაგინახავს. გეჩხუბება მერე. აი, ხო გითხარი? კარგი, მოდი მე წინ გზა მოვიღებ მანამდე, სანამ ესენი ლაპარაკობენ. ჩანთას გვერდზე გადავდებ. მას, ჩემ ძმაკაცთან წესიერად. ჩუმად ითამაშე. კარგი თმას. ოპა. ამდენი ამოცანებია. კარგი თმას. პირველი ამოცანა, ხო? კარგი თმას. ამოცანა პირველი. ამოხსენით განტოლება. 28x პლუს 60x უდრის 440-ს. რას უდრის x? X-ი უდრის Y-ს მას. Y-ს უდრის X-ი. მადლობთ მას. მადლობა მას. ოპა, ზარი დაირეკა. მას, აბა ნახვამდის. დღევანდელი გაკვეთილები მორჩა. წაიდ სახლში დაისვენეთ. ზურა წამო, დაირეკა ზარი. წამო, აღარ მოусმინო. ზარი დარეკილია. წამო, თორე ის რაღაცას გეტყვის. წამოდი, წამოდი. წამო დავტკლეთ. ძლივს მორჩა დღევანდელი დღე. ზურა, წამო ჩემ სახლში ტელეფონზე ვითამაშოთ, არ გინდა? ახალი ტელეფონი ვიყიდე. თავში ჩაგარტყა. აუ, მაგას დაერხევა ხვალ. კარგი, მიდი დაისვენე, მაშინ მე წავალ სახლში. აბა შენც. წარმატებები. გნახავ ხვალ. კარგი, წავიდეთ სახლში. სამწუხაროდ ამ ქალაქში ახალი გადმოსული ვარ და კარგად გზები არ მახსოვს. ასე რომ ცოტა გზები თუ ამებენ არ აღვშავს. ხო, ზურა ამ სახლში ცხოვრობს და აქეთ მიტო წამოვიდა. კარგი, წავიდეთ ჩვენ ჩვენ სახლში. აი ესე. დე, გამარჯობა. მოვედით სახლში. არაფერი დე. დღეს 8 მივიღე მათემატიკაში. დღეს მათემატიკის გაკვეთილი მქონდა. რა მას? კი არა დე. რა? მაგრამ მე ხომ კარგი მოსწავლე ვარ. დე, ალბათ ხუმრობა რამე ვინმე ხუმრობს, არ დაიჯერო. დე, მე ოროსანი არ ვარ, დღეს მათემატიკაში 8 მივიღე. ბატონო გელა. რა გინდათ? დე. ცოდვ ადამიანისთვის მადლიაო, ხო იცი? დე, 10 დოლარი მომე რა. ხვალ მინდა. მადლობა. იე. კაი, წავედ დავიძინე, ვინმეც ადინებდა. ვა, რა დავიღალე? ვა, 3 საათია ჯერ. ცოტა ხანში ალბათ ზურასთან გავალ, გავული ზურას. ე, ის ჯარისკაცი ვინა? ვა, ზვიადი მასწავლებელი? აქ რა უნდა? კარგი, ჩემ ფულს შევინახავ აქ. ასე, ჩანთასაც შევინახავ აქ ჩავდებ და ამ წერილსაც ჩავდებ, საჭმელს აქ ჩავიდებ და ბურგერებს წავიღებ. ეხლა კი ტელეფონზე ვითამაშებ. აი ესე. ვა, დე, გამარჯობა. ზურას არ მინდა, მაგრამ ზურას თავი ეტკება და გავუვლი მალე ჯერ ტელეფონზე ვითამაშებ. კარგი, ო, 1 საათი გასულა. ცოტა ხანი ვითამაშებ და წავალ ზურას. ვა, ზურა აკაკუნებს. შემო ზურა! გადაგიარა თავმა? კარგია. რა გავაკეთოთ ეხლა? აუ, გელა კიდე შეხვდა? შეჭამა ტვინი. აქ აღარ ზის, კიდე კაი, მოხია. ვა. იქ ვიღაც გამოჩნდა, ალბათ იქით წავიდა. ზურა, წამო ჩემ ოთახში ტელეფონზე ვითამაშოთ. მოდი. დავჯდეთ ლოგინზე. ასე. ეგ არის ჩემო პამჯიში. რუმ შევქმნი და შემოდი. სანამ ჩვენ PUBG-ში შევალთ და თამაშს დავიწყებთ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. ეს იყო ჯარისკაცი ცხოვრების პირველი სერია. აპა ჰე, აპა ჰო. ნახვამდის.